მაქვს ძალიან ბევრი ჰობი, ძალიან მიყვარს მუსიკა. ბავშვობიდან დავდიოდი ფორტეპიანოზე და ვარ ძალიან ბევრი კონკურსის ლაურეატი. ბევრჯერ წარმოდგენია საქართველოს საზღვარგარეთაც და მის სახელებია ჩემი ქვეყანა. ძალიან ვარ დაინტერესებული კომპიუტერული ტექნოლოგიებით. ერთ წელი ვსწავლობდი ამერიკულ სკოლაში, ცხოვრობდი ამერიკულ ოჯახში. თავად გადავაადგილებოდი ჯოხით, თავად გადავაადგილებოდი სკოლაში. და ჩვეულებრივად ვაკეთებდი ყველაფერს თავად. ვერთობოდი მოხალისებრივ აქტივობებში, ვერთობოდი არამოხალისებრივ აქტივობებში. შეზღუდული შეზღუდულები არ არის განაჩენი, არ არის გადაწყვეტილება, რომელიც ცხოვრება მთავრდება.